მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, მუსეუმის გადაცემაში ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი თამადა. აი ეს ტაში უნდა ყოფილიყო ესეთი ომახიანი. დაადეთ. ხო, დაადეთ. როგორ ხარ? მადლობა სტუმრობისთვის და დროის გამონახვისთვის. მიესალმები მაყურებელს და მსმენელსაც, ხო, როგორც მოხდა. კი, იმიტომ რომ რადიოშიც ვართ, ტელევიზიითაც ვართ. ჩვენები. მე საერთოდ ვარ სოხუმიდან წარმოშობით. და ერთადერთი ხა აჭარა დაგვრჩეს, სადაც ცოტა ვიკლავ ხოლმე სოხუმის მონატრებას თუ არც მენატრება, უბრალოდ ნასწავლი მაქვს, რა უნდა მენატრებოდეს. პატარა ვიყავ. გახსოვს კარგად? წელი წლინახევრის ვიყავ, მგონი რომ ხა ეგ 92 წლინახევრის ვიყავ. და დაიწყო ომი და მერე წამოვედით და უფროსებისგან ვიცი რომ ბათუმს არც შეედრებაო რა სილამაზით და იქაო მეგრე რაც დაიკარგება ყველაზე კარგი გონია თუ ინს გარდაიცვლება ყველაზე მაგარი გონია ნუ ხო ეგ ცოტა ის მაგრამ ხო საერთოდ რომ დახედო თვითონ იმას რა ქვია განეც თუ გძეც განეც რომ დახედო ნიცის კლიმატია სოხუმში როგორც ვთქვით მართლა კი ვაუ. Там ზია ამოდის ნიცაშიც ეგრეა რა, ზღვიდან ამოდის ზღვაში ჩადის. ეგრე იყო სოხუმში, იმიტომ რომ რაღაცა ესე კარგი გეოპოლიტიკური იდან გადავინაცვლოთ მუსიკალურ ამბავში. კი, კი, სუჯობია რომ გეოპოლიტიკური და გადავინაცვლოთ. აი მე მაგალითად როგორც მსმენელს ყოველთვის მაინტერესებს თამადა როგორც პროექტი, როგორ მოვიდა აქამდე. იმ გაგებით ვამბობ, რომ ვიცი რომ შენ მუსიკალურ ძიებებში იყავი სხვადასხვა რაღაც ჟანრში, მე ცოტათი ანკესაც შევეხო, თევზაობასაც შევეხო. და ხო, ეს ჩაგიშვის, ჩაგიშვის. აა, ჩაშვება. როგორ მოვიდით თამადამდე? ჯერ ალბათ მერიკი. მაშინ მე და შემდა ვიჯდეთ 17 წელი აქ. და ყველაფერი მოგი. არა, რა თქმა უნდა შევკვეცოთ. ხო, რა საქმეა. 14 წლიდან დაიწყე მუსიკის კეთება, სხვადასხვა ზეიქზის ბაჩო ჯიქიძე, რომელმაც პირველად მასწავლა ლამინორის დაკვრა გიტარაზე. და შემდეგ უკვე გავაკეთე პირველი ჩვენი ბენდი სპორტი. სოხუმის სპორტი, ორივე სოხუმელები ვართ და თან მეზობლები ვიყავით სოხუმშიც თურმე და მე თბილისშიც მეზობლები. აა, და თქვენ მე აღმოშით. ამიტომ სოხუმი სპორტი დავარქვით, სპორტი თან სპორტით ვიყავით. აღტაცებული და დაკავებული. ხო. ლამინორში რა ჟანრში იყო? ეგ იყო ალბათ რაღაც ბარდი რა, აი როკ მუსიკა, მარტო გიტარა რო გაქვს და სხვა საშუალება რო არ გაქვს. მარტო გიტარა და ვოკალი და მე რო უკვე ამ მაგიდაზე ურტყავდით, ან რაც მოხდეთში მოხდებოდა. შემდეგ უკვე განვითარდა ბენდი გავაკეთეთ, მე უკვე ბაჩოს გამოვიყე მე და გავაკეთე ჩემი ბენდი ანკესი და შემდეგ უკვე წავედის ქვეყნიდან. და ლატვიაში ვცხოვრობდი, ლატვიაში გავაკეთე ჯგუფი After Sex-ი, ესეთი grunge სიგარეტის გარე შეიტყო. სიგარეტი მაშინ სხვათაშორის არ იყო. რო ჩაწერდი მაგას, მე მაგდებდა პირველი, მაგრამ შემდეგ ჩემ 300 ნახო სიმათმა 400 მა ნახო დავის გადაუჯოკრა. ხო, და მე უკვე ხო ანკესმა ცოტა ხანი გაძლო როგორც ჩანს, ხო? ანკესმა ცოტა ხანი გაძლო, იმიტომ რომ იყო პირველი ძიების მარტო ძიების ნაბიჯები. სოლო ეს ვიყო. სოლო და ყავდა ბიჭებიც ბენჩი, სამი კაცი ყავდა ბენჩი, ხო? სამი კაცი ბირჟეა. ხა, ოთხი ვიყავით. ხა და გასწორა მაგ პერიოდმა, ბევრ რაღაცას მივხვდი რა უნდა მეკეთებინა და რა არ უნდა მეკეთებინა პირველ რიგში და შემდეგ უკვე ელექტრონული მუსიკა დამაინტერესა 2014 იყო და ლატვიაში დაიწყე ელექტრონული მუსიკის კეთება საერთო საცხოვრებელში სამ კაცთან ერთად ცხოვრობდი 10 კვადრატულ მეტრში მართლა უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელი იყო და იქ პირველი ტრეკები მან დაიწყე ლაშა ჩაპედის პროექტით მე თამადა იყო ჩემი გამართლება. უფრო მეტად გამართლება იყო და ბევრი რაღაცის ინსპირაცია რა თქმა უნდა ელექტრონული მუსიკიდან და შემდეგ უკვე აი ძველი თბილისიდან და ასე შემდეგ. უსმედი სხვათაშორის რაღაც მომენტში ბერლინში ვცხოვრობდი 4 წელი და იქ სულ ჩამესმოდა ეს არაბული მუსიკა. და ძალიან ის ბევრი არაბი ცხოვრობს და თან თურქი მილიონ ნახევარ თურქი ცხოვრობს.
და ასევე ბევრი ირანელიც და ასე შემდეგ და როგორც საჭმელად რომ მივდიოდი მესმოდა და შემდეგ უკვე ბერლინმა დაიწყო ასევე ელექტრონულ მუსიკაში ამ ყველაფერს შეყვანა ხო და აი მაგ თაობაში შევედი იმ მომენტში როდესაც ელექტრონულ მუსიკაში შეყავდათ ეს ორიენტალური მუსიკა ხო და მე ვთქვი რომ მე არაბული, აი ხო, ეს არაბულია, მომწონს, დავდივარ ამ არაფარტებზე რაღაცა, მაგრამ მე აქვს თბილისი და მე მყავს აეთნო და ეთიმ გურჯი და ფარაჯანოვის ფილმები მაქვს ნანახი და არ გამიჭირდება, მოდი მე ვიზა ვიგივეს, მაგრამ ქართულად. აჰა. ამიტომ მე შეიძლება ითქვას, რომ პირველ თაობას ესე არა, მაგრამ ძალიან იმ პერიოდს დავემთხვიე მუსიკის, როდესაც ეს ხდებოდა და მეც მაგ დროს დავიწყე კეთება. ვინ იყო ამის საწყისი თუ არ იყო, აი არც ვიცი. ხო, ეს ვინ იყო მთავარი ინფლუენსია, მე ვიცი არ ვიცი, ხო. ანუ მაგ მომენტში როდესაც თამადა დავიწყე. Вот რაღაცნაირად ჩემი საუნდი აი გამიმართლა იმაში, რომ ბევრ მუსიკას არ მსმენ საერთოდ მე და როდესაც ვექსპერიმენტობ საუნდებით, აი ამ დარტყმის ხმას ჩავიწერ, იმას არ მოკვდეს ეს. შემდეგ აი მას ეფექტებს მივცემ უკვე რაღაცა დოლი გამოვიდეს, შეიძლება ის გამოვიდეს, შეიძლება ეს გამოვიდეს. უფრო დავიწყე მოგონებებით თამაში, რასაც ქვია ბავშვობის ბექგრაუნდთან თამაში. რა მესმოდა ბავშვობაში 90-იანებში და ყველაზე მეტად რა იწვევდა ჩემში ემოციებს, იყო მართლა რესტორანის მუსიკა რა, რასაც ეხა ყველას ეგოიმება და გიჟებივით აკენსელებით. და ეს იჯდა ჩემში და ამას მე ვერ გავიქცეოდი და თან მაგრად გამომდიოდა სიმღერაც თან ხუმრობით დავიწყე რა თქმა უნდა თამადა და მე უკვე ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ საერთოდ არ არის ახუმარო აქვს რაღაც იდეა ტექსტები გაქვს რაღაცა ასე თუ ისე ხმა და რა შეიძლება იმ რჩევას რასაც მივცემდი არის ფილოსოფიური, იმიტომ დაუძახე რომ ადამიანი ვერ შექმნის ვერც კომერციულს თან ხარისხიანს თან ალტერნატიულს თან კომერციულს თანაც უნდა იმის გარეშე საკუთარ თავთან კითხების გარეშე ვინ ხარ შენ რა გინდა საით მიდიხარ და რაღაც კითხვები უნდა დაისვას შენ ცხოვრებაში რა თუ ეს კითხვები არ დაისვა, მაშინ ან მარტო ან მარტო ის უნდა აიჩიო, რომ კომერციული აკეთო, ან მარტო აი ამ ორივეს კომერციულში უნდა გაგიმართლოს. თუ შენ მოგწონს და აკეთებ იმას კარგად, რაც მე კომერციულად ამართლებს, ეს არის შენი ფორტუნა. რაც ძალიან იშვიათად ხდება და იმ იშვიათ შემთხვევაში, ესე იშვიათი შემთხვევა თამადა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ნუ შემდეგ უკვე დაუმუღამე კიდეც რა მოწონთ ხალხს. აი დოლს აკრო შემოვარტყავ თუ ბიც კლებს აქ დავადებ რა. ეგეც დავამუღამე ნელ-ნელა. ხო, ნუ ეგ პირველი ჩემი ეს იყო ბერლინში უკრავდი რაღაც კლუბში ლაშე ჩაპელის პროექტის და ეს ხუთი ტრეკი იყო რომელიც აი ეს ხუმრობით შეურია. სატესტო. არც დამიტესტავს იქვე მომინდა. ხო. და ბევრი იმპროვიზაცია იყო მაგრამ და იმ მომენტში დაიწყო აი ამ თლიანი ფართის შეცვლა. ამ ხასიათის და ადამიანებმა 900-მდე კაცი იყო რომელიც მოდიოდნენ და ვინ არის ეს. მანამდე უბრალოდ იდგნენ და ცეკვავდნენ კარგ მუსიკაზე და შემდეგ უკვე ინტერესი წამოვიდა ვინ იყო ეს. ამიტომ აი მან გავოცდი და მან მივხვდი რომ ეს არის რა, რაც ჩემი ძლია და რაც აფექტს მოახდენს სხვა ადამიანზე ჩემი გაკეთებული. მადლობა. ამიტომ დავარ რჩევა იქნება რომ საკუთარ თავს ბევრი კითხვა დავუსვან. ბევრი ისტორია გადახდეთ, ბევრი ეძებონ, ცოტა იესმენები იყვნენ რა. ეძებონ თავის თავში ისტორიები, თავგადასავლები, თან პარალელურად უბრალოდ არ დანებდნენ რა, იმიტომ რომ მე არ დავნებ ყველგან სადამუშავე, ტყეში მუშავე, ჭურჭლები ვრეცხე, ისინი რა ქვია. აფთიაგში წამლები მთელი დღე ერთი ფერის ერთ თავუნდა დამედო 12 საათის განმავლობაში და აი მაგრამ მუსიკას მაინც ვაკეთებდი სულ და აი არ დანებება და თავის საკუთარ თავთან სწორი კითხვის დასმა და მე პასუხს ანიპოვიანო თავარია პროცესში.
აი შენს პასუხში კიდე იყო თავიდან გაჟღერდა ესეთი რაღაცა ის ისედაც მაინტერესებდა რომ ანუ რაღაცა სახუმარო თუ რაღაცა იუმორისტული თუ რაღაცა სატირული თუ რაღაცა ესეთ არის ეხლა ანუ ეს რეალურად დაიწყო პაროდიით არა პაროდით არასოდეს არ დაწყობილი. ანუ ეს არის მე ჩემ თავთან არ ვაღიარებდი რომ მე დიდი ხნის განმავლობაში როდესაც თამადის პირველ ტრეკები ვაკეთე, ჩემ თავთან არ ვაღიარებდი რამდენად სერიოზული იყო, იმიტომ რომ როგორ შეიძლებოდა მე თბილისში გაზრდილ ტიპს ფანოღი მომწონებოდა, აბა მითხარ. ანუ ეგრე გავიზარდე რა, ანუ მე ხო დამსინებდნენ ამაზე. ამიტომ ჩემ საკუთარ თავთან ვერ ვაღიარებდი და ზუსტად ის გათავისუფლება იყო მაქედა რომ ვაღიარე რომ ეს არ არის ჩემთვის სახუმარო და ეს არის სერიოზული. და როდესაც ეს გავიაზრე და მე შემდეგ უკვე მოვიდა ეს კომერციულ წარმატებას რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შენ უნდა მიხვდე რომ შენ ამას არ გადაუ. და მე აკრო მეცხოვრა ამ თამადას ვერ გავაკეთებდი. მე არ ვარ ისეთი ძლიერი ადამიანი, რომელზეც აფექტს ვერ მოახდენს საზოგადოება, ჩემი ბაბლია თუ რაღაცა საშინელი სიტყვა ეს ბაბლი. მაგრამ ეს გარემოცვა რომელიც ჩემს არავინ არ მომცემდა იმის ბოდიში ყველა ჩემ მეგობარს მართლა, მაგრამ არც ერთი არ მომცემდით მაგის საშუალებას რომ ეს გამეკეთებინა, იმიტომ რომ ყველამ თავიდანვე დაცმა დაიწყეთ ჩემ. ეხლა რო და მოწმე და გაბრაზდე ხა ნელ ხო ცოტა ბრაზდები და ხელისაც დავარტყ. კი, თამადა. ხო, მაგრამ ცხოვრობ ბერლინში მარტო ერთ რაღაცა შეშეს თვითფობდი სახს, ეგეთ სახლში და ვაკეთებდი მან მუსიკას და უცებ დავკარგე ყველანაირი კავშირი დავკარგე ჩემ წარსულთან და შემდეგ უკვე იგივე იმ მომენტშივე წარსულთან და ჩვენ გარემოცვასთან დაკარგვით ყველაზე მეტად დაუკავშირდი ჩემ წარსულსთან. აი ძალიან ცოტა პარადოქსულად ჟღერს, მაგრამ ეგრე იყო. იმიტომ რომ როდესაც გადავაგდი ამ ჩემი მეგობრების აზრი, შემდეგ უკვე მოვიდა ნამდვილი წარსული. ქორწილებში უკრა. ერთხელ დაუკარი ქორწილში. როგორი? ძალიან თხოვა რომ თამადასთან იყო რამე ისინი კონკურენციის ამბები. იქაურ თამადა. აა, კი, გადაობები მიდიოდა იმის ბიძის ძმაკაცის. ბიძის ძმაკაცის. მაგრამ ის იყო, რა ქვია, ძალიან ძენ დიდი ფანიაო და სურპრიზად გვინდაო, რომ მოხვიდაო და დაუკრაო და ძალიან მესია მოვნა სხვათა შორის. ძალიან პახმელიაზე ვიყავ, მაგრამ წინა დღეს კონცერტი ხო, მაგრამ მაინც მივედი და დაუკარი და რა გითხარი ძალიან მე მივესალმები ყველგან სადაც უსწორდებათ მუსიკა, ყველგან უნდა დაუკრა რა. თავი ეს არ იყოს მოსკოვი ხა ამ წუთას და რუსეთის ნებისმიერი ქალაქი. კრემლი მაგალითად. ხო, კრემლისთვისაც ამ უნდა. მაგრამ როდესაც საქართველოს ადამიანები გეძახიან უყარხარ და მისთვის ეგ დღე შენ რომ მიხვალ, საშვილიშვილოდ მაგარი დასამახსოვრებელი იქნება, აა თქმა უნდა არ არსებობს ვენიუ სადაც არ დაუკრავ თუ ეს რა თქმა უნდა ჩემს პრინციპებს არ ეწინააღმდეგება რაღაცებში. ერთი თამადა ყოფილი ხარ? თამადა. კი, ბანკეტზე ვიყავი თამადა. კი. და ინგლისში ჩემმა კლასელებმა გამომიგზავნეს თამადა, საშინაზად გრძელოებს ამბობ და 26 ლიტრი ღვინო დავლიე. მაგრამ 26 ხა ნახე, მაგრამ ეს ღვინო ხო რა დამისხეს იმითო. წყალი იყო რეალურად რა, ანუ ჩვენ ხო მოგვატყუეს ბოლო ზარზე რომ ეს ღვინო გაქვთ. სპეციალურად აკეთებდნენ ჩემს. მე არ ვიყავ, მე არ დამპატიჟეს, მე ცოტა ხულიგნობდი და აა, ხო, პერსონა ნონ გრატა ვიყავ, ესე რომ ბანკეზე. მე გამარჯობა რო არ ეშლება ის ვიყავ. არა, რო არ დადიოდა სკოლაში. ხო. მაგ გამარჯობაზე რომ მიცეს სტატისტები, მაგრამ უფრო კარგად ჩაობარე ვიდრე ვინსაც ის დადიოდა. იმიტომ რომ დავდიოდი არ ვაღიარებდი სკოლას რაღაც პერიოდში. სწორი. იმ სკოლას რა სკოლას მაშინ იყო კაცო და მონი არც ეხა არის და ხო ზუსტად. მადლობა ალაშა ბოსლიში. ნუ ჩიტან ბოლო ესეთი კითხვი. კი, ეგეთი კითხვით ხო, აი კითხვები ყოველთვის ჩვენი გადაცემა გამორჩეულია იმით რომ კითხვები არ არის ესეთი კლასიკური ტრადიციული შემოწუხებელი რომ ეგეთ შეიძლება. მადლობა დიდი წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა ვისურვებთ თქვენ მაყურებელსაც წარმატებით და თქვენს ყველას. ასე. ნახვამდის. სანდარაჟოდ დაგიდგები მეტის მეტად რვილი ექთვალები დაშინების შემეგებნენ ძილით ყველას ქედავთ ეხლა სიცრუით რომ ვიბერები
ეშხი მინდა მერგოს მაქთვალებსაც ვიფერებდი ვიმონებდი მე დროს ხვეწნა ხვეწნით და სიბეცი კუშტი მზერით მოვალახოს ჭკუას დავდევახ სიბერით წმენაც იქნა ჩემში სახლო სხვაფასხობით გაქცემობას უს წამს დავაჭერ მე თავს ძალას და მიმართა მიჯნურა შუს და ვიტვირთავ სიტყვებს ვალა სიმშრალეში მოგწყავ ნაზა ვარსკვლავებში გადაშვებულს სილამაზეს ვისმევ ხაზად და მინახავ გაასებულს მე და მერე გადარჩები ახლა მოიყვის სათქმელს გამაზრზენი დარჩენით რომ ჩამომიდნო სანთლებს და მე რაფერც მე ვედი სიჭაბუკეში ვარდი შენ სიტყვებას მომეშვი ახლაც ძმაკაცთან დავსში